გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. მექსიკაში დიდი ოცეულის სამიტის ფარგლებში ბარაკ ობამასა და ვლადიმერ პუტინის ორმხრივი შეხვედრა შედგა. ორი ქვეყნის ლიდერის მოლაპარაკება დახურულ კარს მიღმა 2 საათს გაგრძელდა. მხარეებმა ხელი მოაწერეს ერთობლივ განცხადებას, რომლის თანახმად ორივე ქვეყანა მზადაა შეასრულოს სტრატეგიული თავდასხმითი შეერაღების შესახებ დადებული შეთანხმება. ასევე ერთობლივად იბრძოლონ ტერორიზმის წინააღმდეგ და განაგრძონ მოლაპარაკებები ევროპაში რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვით სისტემაზე. ვლადიმერ პუტინი და ბარაკ ობამა სირიაში ძალადობის დაუყოვნებლივ შეწყვეტას ემხრობიან. მხარეები ასევე თანხმდებიან, რომ სირიელ ხალხს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა დამოუკიდებლად და დემოკრატიული გზით აირჩიოს თავისი მომავალი. ჩვენ საერთაშორისო პრობლემებზე ვისაუბრეთ, მათ შორის სირიაზე. თემატური შეხების ბევრი საერთო წერტილი ვიპოვეთ. სირიის საკითხის განხილვისას შევთანხმდით, რომ ძალადობა უნდა შეწყდეს სამოქალაქო ომის თავიდან ასაცილებლად და ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ნანახი საზარელი მკვლელობების შესაჩერებლად პოლიტიკური პროცესის დაწყება აუცილებელია. ჩვენ პირობა დავდეთ, რომ საერთაშორისო ძალებთან ერთად, მათ შორის გაეროსთან, კოფიანანსა და ყველა დაინტერესებულ მხარესთან თანამშრომლობით ამ პრობლემის გადაჭრის გზას ვიპოვით. დიდი ოცეულის სამიტზე მსოფლიო ლიდერებმა ევროპას კრიზისთან საბრძოლველად უფრო ეფექტური და სასწრაფო ზომების მიღებისკენ მოუწოდეს. ევროზონის ეკონომიკური კრიზისი მექსიკაში მიმდინარე ორდღიანი შეხვედრების განხილვის მთავარი საკითხი იყო. სამიტის მონაწილეებმა პროგრესის არარსებობის გამო შეშფოთება გამოთქვეს. ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ევროპაში კრიზის მსოფლიო ეკონომიკის ყველაზე დიდი საფრთხე უწოდა. თუმცა ეკონომიკის ევროკომისიის პრეზიდენტმა ჟოზე მანუელ ბაროზომ განაცხადა, რომ ეს არა მხოლოდ ევროპის, არამედ მთელი მსოფლიოს პრობლემაა. სლოვაკეთში პოლიციელი ბოშების ხუთსულიან ოჯახს თავს დაესხა. სამართალდამცველმა ოჯახის სამი წევრი მოკლა და ორი დაჭრა. შემთხვევა ქალაქ ჰარბანოვოში მოხდა. თავდამსხმელი უკვე დაკავებულია. გარდაცვლილის ნათესავები შურის ძებით იმუქრებიან, რის გამოც ციხეში პოლიციელს გაძლიერებული ბადრაგი იცავს. გარდაცვლილების მეზობელი ვარ. სროლის ხმა რომ გავიგონე, ბავშვებს გადავეფარე. შემდეგ გარეთ გამოვედი და მიწაზე დავარდნილი სამი ადამიანი დავინახე. ჩინელი სტუდენტის მკვლელობაში ეჭვმიტანილი კანადელი პორნო მსახიობი ლუკა მაგნოტა კანადის მართლმსაჯულებას გადაეცა. 29 წლის ახალგაზრდა, რომელიც გერმანიაში დააკავეს, უკვე კანადაშია ჩაყვანილი. ლუკა მაგნოტა მონრეალის ციხეშია გადაყვანილი. მას ჩინელი მეგობრის მკვლელობასა და მისი სხეულის დანაწევრებაში ედება ბრალი. ეჭვმიტანილმა სხეულის ნაწილები საფოსტო ამანათებით პოლიტიკური პარტიების ოფისებსა და სკოლებში გადააგზავნა. მეწყერს ინდონეზიაში ოჯახის 4 წევრი ემსხვერპლა. მაშველებმა 2 ადამიანის მიწიდან ამოყვანა მოახერხეს. სტიქიის შედეგად 5 სახლი მიწით დაიფარა. სამაშველო ჯგუფი დაკარგულ ადამიანებს ეძებს. მეწყერის მიზეზები გადაუღებელი ტროპიკული წვიმებია. Microsoft-მა პირველი პლანშეტური კომპიუტერი შექმნა. Surface-ი ასე ქვია ახალ პროდუქციას, რომელიც Apple-ის iPad-ს გაუწევს კონკურენციას. პლანშეტური კომპიუტერი Windows 8-ის ოპერატიულ ბაზაზეა შექმნილი და მისი გაყიდვა შემოდგომიდან დაიწყება. Surface-ის მცირე ზომის კლავიატურაც მოყვება. ახალი პროდუქციის პრეზენტაცია ლოს-ანჯელესში გაიმართა. I am proud to introduce you to another member of Surface for Windows 8 Pro. The Windows